სოციალური პასუხისმგებლობის გააზრება თემაზე თავისუფალ ჟურნალისტთა სახლმა კონფერენცია ჩაატარა. ღონისძიების მიზანი იმ ჯგუფებს შორის ინფორმაციის გაცვლა, რომლებიც კორპორაციული და სოციალური პასუხისმგებლობის საკითხებზე მუშაობენ. შეხვედრას სოციალურ პოლიტიკაზე პასუხისმგებელი პირები, რეგიონის ბიზნეს ორგანიზაციების საკანონმდებლო, საგანმანათლებლო და სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. კონფერენცია ევროკავშირის მხარდაჭერით გაიმართა. ჩვენი მიზანი იყო, რომ სხვადასხვა აქტორი შეგვეკრიფა, ბიზნეს სექტორი, ხელისუფლების წარმომადგენლები, არასავთავო ორგანიზაციები და გვესაუბრა თუ რა შესაძლებლობები გააჩნია ბიზნესს, რომ გვერდში დაუდგეს თქვა სხვადასხვა საზოგადოებრივ ორგანიზაციებს, არამხოლოდ საზოგადოებრივ ორგანიზაციებს და აიღონ პასუხისგებლობა, რომელიც მიმართული იქნება იმისაკენ, რომ საზოგადოების სიკეთეების შეიქმნას.